უჩესულ ვაჭრობაზე დაკვირდით და ეხლა აგიხსნით რა არის ეს, რა სარგებლობა მოაქვს მას სახელმწიფოსთვის, რა სარგებლობა მოაქვს მას ბროკერისთვის, ფერმერისთვის, გლეხისთვის, მეწარმისთვის, ანუ ყველასთვის დიდი სარგებლობა მოაქვს. ეს ვაჭრობა, რომელსაც ეხლა მოგიყვებით, დანერგილი იყო საქართველოს მთავარ საფონდო ბირჟაზე 35 თუ 40 წლის წინ, 90-იან წლებში და იყო ძალიან სასარგებლო. თვითონ ფიუჩერსული ვაჭრობა არის სამომავლო კონტრაქტებით ვაჭრობა, ანუ ფასზე და პროდუქტზე თანხმდებით დღეს და მიწოდებას აკეთებთ ერთი თვის, ორი თვის, ერთი წლის შემდეგ. ანუ ასრულებთ ამ ხელშეკრულებას ზედმიწევნით, ოღონდ მოგვიანებით, რამდენიმე თვის ან წლის შემდეგ. ეს რა სარგებლობა მოაქვს და როგორ მოაქვს, ყველასთვის ჩავწერ მეორე ფირს. ამ ფირს დავდებ Telegram არხზე და შეგიძლიათ მოусმინოთ. მადლობა.